მიმართავთ გაეროს გენერალურ მდივანს, რათა საქართველოში სასწრაფოდ მოავლინოთ გაეროს სპეციალური კომისარი, რომელიც მუშაობს მსგავს პრობლემებზე და დაუყოვნებლივ გამოიყენოთ ყველა არსებული რესურსი, რათა მოხდეს ოკუპანტების მიერ უკანონოდ დატყვევებული ექიმის გათავისუფლება. ახალი ინფორმაცია არაფერი არ გვაქვს. დღეს არის დასვენება ცხინვალში და ამიტომ დღესაც ვერ ახერხებს წითელი ჯვრის წარმომადგენლობის შესვლას და ამანათის გადაცემას. ხვალიდან ისევ ეცდებიან, როგორც მოგვაწოდეს ინფორმაცია. სამწუხაროდ ჩვენ არ ვიცით ხელისუფლებამ რა შეიძლება მოიმოქმედოს, რომ აიძულონ იქით ამ ხარე რომ გათავისუფლონ. ანუ ჩვენი მოთხოვნა ეს არის, რომ მაქსიმალურად შევეცადოთ იმას, რომ მეორე მხარემ დააჩქაროს პროცესები და სწრაფად გათავისუფლონ ვაჟა გაფრინდაშვილი. საგარეო საქმეთა სამინისტროს გარდა ვაჟა გაფრინდაშვილის ოჯახის წევრებმა ეს მოთხოვნის წერილი იტალიის საელჩოში დატოვეს.